ზღვაზე, უცხო ქვეყნების კარად. ქალი, რა თქმა უნდა სხვისი. ამბობდა, არასდროს მოიშალოთ სახეზე ღიმილი. ვეცლავად ძმათა მთის არ. რომ კარგია სკოლაში, იმიტომ რომ საუბარი. პირველ რიგში მინდა დასასრული იმ სასწავლო მინდა ყველას მიულოცო დღევანდელი ამაღლების ბრწყინვალე დღესასწაული, ასევე მინდა ყველა სკოლას, რუსთავის ყველა სკოლას მიულოცო სასწავლო წლის დასრულების დღევანდელი დღე და მინდა უსურვო ბედნიერება, წარმატება, წინსვლა ყველას. იმდენად, რამდენადაც ისინი არიან ჩვენი მომავალი თაობა, ჩვენი მომავალი სული და გული. მათ თავიანთი გონებით უნდა განახორციელონ მომავალში საქართველოს წინსვლა, წარმატება და ბედნიერება.